მოგზაურობა ზღაპრების საოცრებათა ქვეყანაში. ბრძოლა წითელქუდას ორდენის გადასარჩენად და დასაბრუნებლად. როდესაც ბავშვები ანბანის ბიბლიოთეკიდან დაბრუნდნენ, თომა და დათა აფორიაქებულების არკესთან იწყდნენ. ნაიდა გიგიდით საფრთხეში არიან, წამოიძახა უეცრად დათამ. სარკეში ჩანდა, როგორ გარბოდნენ ნაიდა გიგი წითელი ხეებით სავსე, ფერებ დაკარგულ ტყეში. ნაის ტირილნარევი ხმა ისმოდა. ზღაპრების პერსონაჟებმა აღარ იციან ვინ არიან. წითელქუდამ დაივიწყა ბებიასთან რომ უნდა მივიდეს. მგელს კი რატომ ნადირობს ტყეში. უეცრად გიგის სახე გამოჩნდა. ქაოსი ყველაფერს შთანთქავს. შეხედეთ აირად ჟურნალს და სინათლის წიგნს, დაგვეხმარეთ. დათამ უეცრად ჟურნალი და წიგნი გახსნა და ამოიკითხა. წითელქუდას ორდენის ზღაპრების სამყაროს ერთ-ერთი მთავარი ბასტიონია. მასში ინახება ხიდი, რომელიც ყველა ზღაპრის ვერსიას აკავშირებს ერთმანეთთან. თუ ეს ხიდი ჩაინგრევა, პერსონაჟები თავის დანიშნულებას დაკარგავენ. ჟურნალში ახალი გვერდები ჯადოსნურად იშლებოდა. ყოველი პერსონაჟის გააქტიურება შესაძლებელია მათი ნამდვილი ბუნების და მოტივაციის შეხსენებით. მხოლოდ მეზღაპრეების ხმას შეუძლია ქაოსის ნისლში გავლა. ამოიკითხეს ბავშვებმა. ამიტომ ბავშვებმა წრეს შეკრეს სარკის გარშემო და დაიწყეს ნაისა და გიგის დახმარება. სარკეში ჩანდა წითელქუდას ტყე, ნისლით დაფარული. მაცრისფერი. ზღაპრის პერსონაჟები კი უმიზნოდ დაბორიალობდნენ დაბნეულები. თომამ დაიწყო კითხვა. წითელქუდა არის პატარა გოგონა, რომელიც ავადმყოფ ბებიას საჭმელს უზიდავს. მისი წითელი ქუდი სიყვარულისა და მსრუნველობის სიმბოლოა. როგორც კი ეს წაიკითხა, სარკეში წითელქუდას ქუდი გაბრწყინდა და უეცრად კალათაც კი გაუჩნდა მას ხელში. გაჭრა, წამოიძახა ნაიმ. დათამ მგლის ისტორია წაიკითხა. მგელი წონასწორობის დამცველია. მისი როლია გამოცდა მოუწყოს ყველას, ვინც ტყეში შედის. ის ბუნების კანონის დამცველია. მგელმა თითქოს ღრმა ძილიდან გამოიღვიძა. ბეწვი მბზინვარე გახდა მისი და წითელქუდას მეგობრულად დაუყრინა. ასე ყოველი პერსონაჟისთვის ბავშვები კითხულობდნენ ისტორიებს. ნაი და გიგი კი ამას გადასცემდნენ დაბნეულ ზღაპრის გმირებს. დღე ნელ-ნელა ფერადი ხდებოდა, მაგრამ ჰორიზონტს უეცრად შავი ღრუბელი ქაოსი მოადგა. ამასობაში ჟურნალში ახალი ცნობა გამოჩნდა. ხიდამდე მისასვლელად საჭიროა ემოციების ქვის პოვნა. მრგვალი ქვა 4 ფენით, წითელი, ლურჯი, ყვითელი და მწვანე. ის ჩნდება, როდესაც ყველა ემოცია სახელდება. ნაიმ და გიგიმ დაიწყეს ჯადოსნური საგნების შეგროვება, რომლებშიც ემოციები იმალებოდა. ეს ჩემი სიყვარულია ბებიასადმი, თქვა წითელქუდამ და კალათა გადასცა. მგელმა უეცრად თვალი დახუჭა და ხელის გულზე ლურჯი კრისტალი წარმოქმნა. ეს დაგეხმარებათ, დაინახოთ შიში და დაძლიოთ ის. ბებიამ მწვანე ქვა გადასცა მეზღაპრეებს. მასში შევაგროვე ცხოვრებაში ნასწავლის სიბრძნე, უთხრა მან. უეცრად პატარა გოგონა გამოჩნდა. მე ყოველთვის ვიცინი, როცა პოულობ რაღაც ზუსტად ჩემნაირს და ყვითელი ოქროს ზარი გადასცა ნაის და გიგის. ქაოსმა თითქმის მიაღწია ბავშვებამდე, როდესაც ნაი და გიგი 4-ვე საგანს ხის ძირში აწყობდნენ. სიყვარული, დაიძახა გიგიმ, კალათა დადო ხის ძირში. შიში, მგლის კრისტალი დადო ნაიმ. სიმშვიდე, ბებიის ქვა დადეს ორივე მერთად. სიხარული, გოლდილოქსის ზარი. 4-ვე ნივთი უეცრად ჰაერში აფრინდა და ერთმანეთს შეეწყა. გაჩნდა მრგვალი 4-ფერა ქვა. ეს ემოციების ქვა იყო. ყველა ფერი ერთდროულად აციმციმდა და ცისარტყელას ხიდი შეიქმნა. ქაოსი ხიდს დაეჯახა და უკან დაიხია. არაფერია შეუძლებელი, როდესაც ყველა ემოციას ვაღიარებთ, უპასუხა ნაიმ ქაოსს.
ხიდი უეცრად სრულიად გაიხსნა, ზღაპრის ყველა პერსონაჟი თავის ისტორიას დაუბრუნდა, ხოლო ქაოსის ღრუბელი გაქრა. ამასობაში სარკიდან ბავშვებმა შესძახეს ნაის და გიგის. ჩვენ კოდი გავშიფრეთ, ქართული ანბანის რიცხვები 13, 1, 27, 1, 17, 22, 5, 22, 9, 1 ნიშნავს ნაცარქექიას. შემდეგი ორდენი ნაცარქექიას ორდენია. ნაი და გიგი ემოციების ქვითხელში დაბრუნდნენ, რომელიც ახლა სიყვარულის ფერს ასხივებდა. ანბანის ხესთან ბავშვები ერთმანეთს ჩაეხუტნენ. ხე აშრიალდა, თითქოს გამარჯვებას აღნიშნავდა ისიც. უეცრად ნაიმ თქვა, ყველაფერი მხოლოდ ახლა იწყება.